მოგესალმებით ჩემო მეგობრებოთ აროსარხის სტუმრებოთ აროსარხის გამომწერებო ჩვენ ვიმყოფებით აროსარხზე რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ეს წრიული ტარო და ჩვენ ვისაუბრებთ ასე თემაზე ბედნიერება სიმშვიდე ღვთისწყალობა რამდენად ახლოსაა თქვენთან ამაზე პასუხს გაგვცემს წრიული ტარო პერიოდებზე დროზე რამდენად წარსულშია ეს ყველაფერი თუ რამდენად მომავლიდან მოდის ნახოთ აბა რა პასუხები აქვს ამაზე წრიულ ტაროს. გამოწვევები, წყალქვეშა დინებები, მომავალი თუ წარსული. ნახოთ აბა, დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ვიდეოები. ბედნიერება, სიმშვიდე, ღვთისწყალობა, რამდენად ახლოსაა თქვენთან. განვიწყოთ პოზიტიურად, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩვენს განწყობას, ჩვენს ფიქრებს, როგორი ფიქრებიც გვაქვს, ისეთ ენერგიას ვასხივებთ. ეს დაიმახსოვრეთ, ეს არის აქსიომა. როგორი ფიქრებიც გვაქვს, ისეთ ენერგიას ვასხივებთ. კონდეთ პოზიტიური ფიქრები და გამოასხივეთ ასეთი ნათელი ენერგიები. რაჯობია ამას, რაც უფრო ბედნიერი ადამიანი იქნება ჩვენს ირგვლივ, მით უფრო კარგია ჩვენთვის. ჩვენი წარმატებისთვის, ჩვენი კარგად ყოფნისთვის. ნახოთ აბა თქვენი ჩანაფიქრი, მოახდინეთ კონცენტრირება, ყურადღების კონცენტრირება მოახდინეთ აქ. არ აქვს მნიშვნელობა, ვის რა ჩანაფიქრი აქვს. არ აქვს მნიშვნელობა, ვის რა ჩანაფიქრი აქვს. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტის მიმართ და გავიგოთ სად არის თქვენი ჩანაფიქრი, რამდენად ახლოს არის. თუ გაუშვით წარსულში პერსპექტივა, ვნახოთ აბა ამ ყველაფერზე რა პასუხი აქვს თქვენთვის. აი ესე. აბა ვნახოთ, ვის რა ჩანაფიქრი გაქვთ და სად არის ეს თქვენი როიტყვენ ასეთი რეალიზება, თქვენი ჩანაფიქრის რეალიზება. ხომ არ გაუშვით შანსი ხელიდან და ვნახოთ აბა რამდენად წარსულშია ეს, ან რამდენად მომავალშია, ახლოს არის თუ არა ეს მომავალი, აი ეს მომენტი, როცა უნდა ასრულდეს თქვენი ჩანაფიქრი და ასე შემდეგ. ვნახოთ და რო გაიშლება რამდენიმე ვარიანტად, აი მაგალითად ხუთ ვარიანტად მოდით. პირველი, მეორე, მესამე, აი ესე, მეოთხე და მეხუთე. აი შეგიძლიათ კიდევ ჩაიფიქროთ. კიდევ იგივე ჩაიფიქრეთ. შეგიძლიათ ეხლა რამდენიმე ჩაიფიქროთ, ვთქვათ რამდენიმე არგანზე. ოღონდ სხვადასხვა. ამაზე ერთი, ამაზე მეორე, მესამე, მეოთხე. ოღონდ ჩაიწერეთ და უშოთ თუ ხუთი გაქვთ აი ესეთი ოცნება, ჩაიწერეთ რომელზე რომელია. გამოვა ერთგვარი ტრანსცენდენტული თამაში ტაროსთან. ხუთ ვარიანტად. კარგი, დავიწყოთ აბა. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ბედნიერება, სიმშვიდე, ღვთისწყალობა, რამდენად ახლოსაა თქვენთან. წრიული ტაროა თქვენ წინაშე. თქვენი ჩანაფიქრი, ესე იგი, უკვე აქ არის. მოახდინეთ თქვენ უკვე წესით უნდა მოგეხდინათ კონცენტრირება, ყურადღებით თქვენი ფიქრები უნდა ჩაგედოთ აი ამ რომელიმე არგანში და ეხლა უკვე ვნახოთ რა პასუხები აქვს თქვენთვის. აი ამას. აქ თქვენ უნდებით ფიქრებს. და მინდა გითხრათ, რომ ცოტა არ იყოს მძიმე ინფორმაცია ჩანს, იმიტომ რომ აქ არის სრული სტაგნაცია. იმისათვის, რომ თქვენ რაღაცას მიაღწიოთ, ნუ ფეხსაც არ დგამთ ამისთვის წინ. თითიცი არ დებთ იმისათვის, რომ გააკეთოთ რაღაც, იმისათვის, რომ მიაღწიოთ აი ამ თქვენს ჩანაფიქრს. რატომ?
ნახოთ პერსპექტივა აქ. Perspectiva mea hotac, am dinat ahosarit kentvis, aes bednireba. Alkosha dine bebi. Alkosha dine ba. Turame gishlit hels, esarist agnacia. Turame skishlit hels, esarist kveni pasiuroba. Imokmedet. Imokmedet, esarist kveni sakme. Tkveni mizani. Tkvens gareshe is arasruldeba. Vinsak chai pikret. Tkveni șansebi, tkveni șansebi, ak chans eseti situația. Titkos icit ra ari, titkos agac perspektivebi gaușit tkven arsulshi, gageparat, asi utkat ragaca șansebi. Aba vnahot, ai am adamians, vinc ak chai pikra, ramdinat aks mas perspektiva, samomavlo, samomavlo perspektiva. Tkven energias gartmevt tkveni pikrebi, akontrolet tkveni azrebi. Shelba itkvas, ro tkveni tavis mteri tkven titon vekhart. Akontrolet azrebi. Nu gadaaktsevt tkvens azrebs, ase vtkvat magiur zemokmedebat nu muakh. Zemokmedebas nu akhten tkvens tavze. Gesmit, gesmit. Ai ragas tkveni azrebit akhten tkvens tavze magiur zemokmedebas. A controlat tkveni pikrebi, akats igives vitqodi, rats ak aris. Anu rogorc vkhedavitit, es ari masis davadeba. Es ari adamianta davadeba, rom negativuri pikrebi shemoteba. Negativuri pikrebi, romelits qvelapris mteria, qvelanairi tsamoqebs, qvelanairi tsarmatebuli tsamoqebis. Ai acat igive variantia, negativuri pikrebis, shemoteva, romelic khels gishlit. Tkven ak perspektiva gashvebuli gakt tsarsulshi. Aba vnakhot tkvens momavals ogor khedavs. Tkvens momavals ogor khedavs. Ai ak chans tkveni charchena tsarsulshi. Tsarsulze pikrebi. Arsulze mogonebebi, imanase gamiketa, amanase gaaketa, is es chemgan tsavida, es chemgan tsavida, iman mimatova, aman ratob imatova da ase shemdeg. Gautaveblat, ai nahet. Pikrebi. Modit ai amasan dakavshirebit, albat gainteresat, vinc ak chai pikret, tkveni momavlis perspektiva. Tkveni momavlis perspektiva, tkven tu gindat, rames miaghtiot, mașin hmalamoghebulma unda ibrzolot. Ai ak. Hmalamoghebulma unda ibrzolot. Es aris tkveni. Da tkveni ragatsisvis, rats ar unda iqos es. Tkven gekutnit is tkveni chanapikri. Da im tkveni ragatsis mopovebisvis autsilba tkven titonme unda ibrzolot. Shendek, vnakhot shendek. Fortuna tkvens mkhares ari. Fortuna aris tkvens mkhares da ak ari mtavari rom icit rogor ari samqaro geunebat rom shen unda dainakho sheni bedi shen unda shegezlos sheni momavlis khedva da ratom ar shegizlia ratom ar shegizlia daba shevekitkhot tarus ratom ar shegizlia daba vnakhot. Imitor, nahet, ai, nahet, tu ai ras un debit, am așa credet. Tu ai un debit, ras, picreps, esro mase gava că tu ase ikneba, isro gava că tu ise ikneba, da gadis ase dro. Gadis ase dro, nahet, zebis ziebași. Ai acțiunea tkven imperatrița. Imperatrița, ki batono, igavit imperatrița. Magram tkven stavze ძალიან patera წარმოდგენა გაქვთ. Ასე ვთქვათ, თვითშეფასების კოეფიციენტი არის ძალიან დაბალი. Თქვენ უფრო მეტი ხართ ვიდრე სინამდვილეში თქვენ წარმოდგენა გაქვთ საკუთარ თავზე.
Amitom ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ თქვენ რაღაცას ვერ აღწევთ. Რომ თქვენ ხართ დღეს ოცნებაში და ვერ მიგიღწევიათ იმ რაღაცისთვის. Თქვენ უნდა იყოთ გამართული წელში და საკუთარ თავში დარწმუნებული. Აი მერე უკვე მიაღწევთ ყველაფერს. Შემდეგ, ვინც აქ ჩაიფიქრეთ. Ai acțion situația, nahet. Acțion sadamiani. Acțion sadamiani, romit molodinis regim șia. Raselotedit. Raselotedit. Sidan. Arpiri arigreba puli. Arigreba ho. Tucen arvi mukmedet. Tucen ragața armovi mukmedet. Kasi ihșobo da uda. Lotul da hmerto mișeleo. Hmerto utra. Heli gandri. Da gișeleo ho. Hmerto mufsa ori heli. Ori pehi. Ori tvali. Ori da. Palaneri șegzinebe. Bito palaneri. Goneba, zrovneba, risuis, risuis mokuța, mi s-a zis rom, ați cenit, ceni, ai bune privișe, s-ați leplope, pitrați mokuța sam ca rom, ho, unicaluri, s-ați leplope, mesametvali, intuiția, unicaluri, roceni vervi renept amas. Da, arvi renept, aiac, cam o irenet, tkvenia șansi, tkvenzia da mugi de voli, nahet amogira ve voli, ce însă el tot este Damiani. Sări molodinis regim și rodis raikneba. Imokmedet, imokmedet. Im din arop s-a jarogaș la ertcoare transcendentului tamași. Aze temaze, bedinireba simșui de hrtuiți scaloba, ramdena tahlosa atkventan. Modit în ahot, bedinireba simșui de hrtuiți scaloba, ramdena tahlosa atkventan. Ramdena tahlosa atkventan. Acțion să adamiani, soit cu un vișui șepsta, tiris. Homargeți nu bat cu unii tavi, vampirul nebași. Homargeți nu bat. Depresiul, stresul în gomare, o bată picrebi. Nahot, nahot, ai vampirul nebași, moma vali, rogori moma vali modis. Rogori momavali modis. Tsarsulchi rcheba qualaneri pikrebi, qualaneri uarqopiti ragats mogonebeb, qualaneri uarqopiti gansatsdelebi da tken gadikhart samshvidobos. Dinaris meore mkhares vigatsas gadaqavkhart. Vigatsas gadaqavkhart, vigatsa gverdit kidgats mamakatsi savaraudot da gadaqavkhart dinaris meore mkhares. Ეს როგორც მაშველი რგოლი, აი ესე მოგევლინება თქვენ ეს მამაკაცი შეიძლება ეხლაც არის. Უკვე. Აბა ვნახოთ რას მიაღწევთ ორივე ერთად. ორივე ერთად. გამარჯვებული გამოდის აი ეს პიროვნება, მამაკაცი, რომელიც არის კვერთხების მეფე, შემდგარი პიროვნება, დაბრძენებული, გამოცდილებებზე უკვე დაჭკვიანებული და ასე შემდეგ. Შემდეგ ვნახოთ დაგვრჩა ერთი. ერთი დაგვრჩა, აი ეს. Და საუბრობთ ასეთ თემაზე. ბედნიერება სიმშვიდე ღვთისწყალობა რამდენად ახლოსაა თქვენთან. Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, გამოწვევა. Სამყარო გეუნებათ, გამოიჩინე სიბრძნე, გამოიჩინე ყველანაირი პოტენციალი და გააქტიურე ყველანაირი პოტენციალი, რაც შენ გაგაჩნია, რაც შენ სამყარო, რაც მე მოგეცი, ასე ვთქვათ სამყარო გეუნებათ თქვენ. Რაც მე მოგეცი, რაც მე გაჩუქე, ნიჭი, უნარები, ყველაფერი გამოამჟღავნე და შენ გექნება ყველაფერი. Აბა ვნახოთ ამ ფონზე რა მოდის თქვენკენ. Წყალქვეშა დინებები, წყალქვეშა დინებების სახით აქ ჩანს ადამიანი, რომელიც ფლობს რაღაცა სიბრძნეს, მაგრამ ამას ვერ იყენებს. Აბა ვნახოთ შემდეგ. Რაც ახლოს არის ღვთისწყალობა. ღვთისწყალობა. Აქ ჩანს მერყეობა, ნახეთ, ორიანი კვერთხები ჩანს, ორიანი კვერთხები, მერყეობა ჩანს. Გადადგათ თუ არა ნაბიჯი, აი აქ ეს გააკეთოთ თუ არა. Რას მოგიტანთ ეს? Ასე იქნება თუ ისე, ისე იქნება თუ ასე? Ხომ არ დავმარცხდები და ისე? Თქვენ მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება უფრო წარმატებაზე და არავითარ შემთხვევაში არ დამარცხდებით.
წარმატებაზე მოახდინეთ ყურადღება, ყურადღების კონცენტრირება და იარეთ ამ გზით. Ვნახოთ წარმატების პერსპექტივა. Da, amovida atianis monetebi, ai? Atianis monetebi. Amovida act kventvis. Tsarmateba. Ovel mhriv. Uzravikoneba, kariera, biznesi, finanzebi, ojakshi, ertoba, siamt kbiloba, siparuli, avici, gageba, da, vela peri. Ovela varianti kargiho. Vela varianti. Da, vela varianti, si saci roeps adamiani. Თქვენ ანუ ყველა ვარიანტში საჭიროებთ რა იცით რომ მეტად იაქტიუროთ და განდევნოთ თქვენგან ეს ნეგატიური ფიქრები. Რითიც თქვენ ბლოკავთ ყველანაირ წარმატებას ამ ნეგატიური ფიქრებით. Შეიცვალეთ კურსი, აი ეს ნეგატიური კურსი შეცვალეთ პოზიტივისკენ და იარეთ ასე. Გაიღიმეთ, მეტი გაიღიმეთ. Gaihimet, tu ar შეგიძლიათ ივარჯიშეთ ღიმილში. Კი ბატონო, ყველაფერში ვარჯიში შეიძლება. Ღიმილშიც შეიძლება ვარჯიში. Ეს არის ერთგვარი თერაპია, რომ მოიზიდოთ თქვენ პოზიტიური ენერგიები და პოზიტიური აზრები და პოზიტიური, რა ვიცი, მოვლენები ცხოვრებაში. Დიდი მადლობა, რომ მიყურეთ. Დიდი მადლობა, რომ მისმინეთ თქვენთვის გაიშალა წრიული ტარო ასეთ თემაზე. Ბედნიერება სიმშვიდე ღვთისწყალობა რამდენად ახლოსაა თქვენთან. თქვენთან ახლოსაა იმდენად, რამდენადაც თქვენ ამას შემოუშვებთ თქვენ ცხოვრებაში. Ეს არის პასუხი ზოგადი. Დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით შემოგარკებო. Დიდი მადლობა მათ, ვინც გამოიწერეთ ტარო სარხი, ვინც ეხლა იწერთ, ვინც მიყურეთ, ვინც მისმინეთ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწყაბეთ. Ვიდეოს ქვემოთ და აწყაბეთ თითოეული თქვენი მადლიერება. Აუცილებელია პირველ რიგში თქვენთვის. Ტაროსთვის, ჩემთვის როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Მადლობთ ყველას, ყველაფრისთვის. Ვინც ტაროს არხს იცერს, ვინც გამოიწერეთ და ასე შემდეგ. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577-343, ვიმეორებ 599 577-343 და ამირეკეთ ამ მესიჯებს და ვთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.